მთავარი მონაპოვარი, რა თქმა უნდა, იყო დროებითი გამარჯვება, იმიტომ რომ მე ამ გამარჯვებას გამარჯვება ჩავწყობ. მაშინ როცა რუსული ხელისუფლება მოშორდება სახელმწიფო, ჩვენ გვაქვს ანომალური მდგომარეობა. გავრილოვის ღამის მერე ივანიშვილი მიხვდა, რომ პირდაპირ ასე დაჯახება და სკამზე რუსის დასმა არ გამოდის და გადაწყვიტა, რომ ნელ-ნელა მოემზადებინა ნიადაგი ტელეკომპანია იმედისა და სხვა ჯიბის ტელევიზიების საშუალებით და მერე მიიღო ის, რაც რუსეთისგან დავალება აქვს. ეს რუსეთისგან დავალება მარგო სიმონიანმა დღეს დაგვიდასტურა. Და ეხლა რა შემოქმედება? O imucreba, magram e harusetis, agaravis eșinie, bager bahmutant ganan, sami tu e tu ramdeni hanie, da, mi se hedel, da, nu ravis, nu eșinie, dres rusetis, da, ucrainele magoacuenes. Harom, mi-e mai bine. Marta Simonian era, aki, robi pescovi, pescovi, roșu, la paragon, sputin, i catara, da, logor ce haram, nu șuva, grasi, da, i zarkua, care ivanișul, i care putin, e sa rusetis, ca i masacartul. Ali gamarjoba vigemet, așa, tu ca 11 წლის. Cui, რომ ეს არის ტაქტიკური gamarjoba, მაგრამ საბოლოო gamarjoba იქნება ის, რომ საქართველოს ხალხი და ხელისუფლება დასინქრონდება და მათი საგარეო ინტერესი და იდენტობა, რაც ახსენე, იქნება ერთი. Აქ რა ხდებოდა? Რუსეთს ჰქონდა გეგმა ბელორუსიის, უკრაინის, საქართველოს, აზერბაიჯანის, სომხეთის და ყველა ყოფილი რესპუბლიკის დაბრუნება საბჭოთა ახალ იმპერიაში, კავშირში, იმიტომ რომ ნუ ბალტიისპირეთის ქვეყნების გარდა დაიწყო ბელორუსით ეს პროცესი. უკრაინაში ხელი შეეშალა მაიდნით, მეორე მაიდნით 2014 წელს, საქართველოში არ შეეშალა ხელი, იმიტომ რომ შედარებით სუბუქად ჩაიარა 2012 წლის არჩევნება და ივანიშვილი დაპირდა, რომ ეს ქვეყანა არ იქნებოდა მისთვის ხელისშემშლელი და ევროინტეგრაციაზე უარს იტყოდა და დასავლეთის თვითონ გამოაცხადა, რომ დასავლეთის თემა საქართველო აღარ იქნება, ასე აპირებდა. მაგრამ რა გამოჩნდა შარშანდელი თებერვლიდან მოყოლებული, მანამდე 2019 წელს გავრილოვის ღამეს? გამოჩნდა, რომ ქართველი ხალხი და ქართული კონსტიტუცია ეწინააღმდეგება მართველი ძალის ინტერესებს. და ეს კანონი რისთვის იყო? ჩვენ რა უნდა ვიცოდეთ ყველაზე მთავარი? ეს კანონი იყო ზუსტად ამ დასალური ვნებების მოსათოკად. Ამ კანონის მიღებით საქართველოში კვდებოდა აზრი დასალური ინტეგრაციის შესახებ, იმიტომ რომ დასავლეთის დემონიზება, აგენტების გამოცხადება, კუდიანების დევნა და ეს არ გამოუვიდა. ეს არ გამოუვიდა და ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი გამარჯვება ქართველი ხალხის. ქართველი ხალხი ბიძინა ივანიშვილი 2-0-ია ამ ეტაპზე, ტაქტიკური ბრძოლა, მაგრამ სულ უნდა გვახსოვდეს. Მე ძალიან არ მინდა ეხა ეიფორია ოდნავ მაინც შევურყიო ხალხს, რომელსაც აქვს გამარჯვების განცდა და კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ მშვიდობის ძახილი და წესიერად მოვიქეც და ცუდი სიტყვები არ თქვა ძახილი არ შველის, ბრძოლა სჭირდება, ნამდვილი ბრძოლა, და ეს გამოჩნდა ორ დღეში, რომ ეს შესაძლებელია. ეს მთავრობა უკვე იმუქრება დღეიდან, რომ შურისძიების ტონალობებს მე პირადად კითხულობ მათ ტექსტებში, რომ ისევ დაერევენ, ოღონდ სხვა გზებით, რადგან პირდაპირ არ გამოდის და ქართულ ხალხს ასე ვერ ატყუებენ და ორბიტაზე, რუსულ ორბიტაზე გადასვლა ასე არ გამოდის, ეცდებიან უკვე ინდივიდუალურად მოგუდონ ყველა აქტორი, რომელიც შეეცდება. აი თქვენს რომ TikTok-ში შევალთ და ხალხს მოუყვებით, ვინ არიან ნაცები, რა შუაშია ნაცები, ამ ქვეყანამ გააკეთა ევროპული არჩევანი, კონსტიტუციაში გვიწერია ეს არჩევანი და ქართველმა ხალხმა აჩვენა, რომ ბიძინა ივანიშვილი ძალიან კაი სანახავი იქნება TikTok-ში, ნანა კაკაბაძე და ჯონდი ბაღათური არ არიათ მოუყვებიან. Მე რა აღმოჩნდა, იცი ხო, ამოდრო ესე რუსული კანონის უპირატესობის შესახებ. Მე აღმოჩნდა, რომ მაგდა სიცილის ობიექტები გახდებიან ამ ახალი თაობის. Ანუ ვიღაცებს დარდობდნენ, რომ ესე იგი აღმოჩნდა, აღმოაჩინე, რაში დაუშვე შეცდომა. ხო, გავეშებული პროპაგანდა ხო აქვთ ტელევიზორში იმედზე ამ რუსული სულ ერთი წელია ყვებია, როგორ იღუპება ევროპა. Da, მე აღმოჩნდა, რომ ედიშერ გვენეტაძეს და მაგდა ანიკაშვილს არ უსმენს ეს TikTok-ის ხალხი და არც ყაველაშვილს და ამაც არც იციან ვინ არის და დასავლეთი არის კარგი ტონი. Დღეს რუსობა ისეთი not cool არის ყველასთვის, ამ ბავშვებისთვის, რომ არც ჭირდებათ არც პროპაგანდა და ანტიპროპაგანდა. იცით, საერთოდ რუსული, რუსულთან ის შეხება და რეზონირება, რაც ჩვენ გვაქვს, იმიტომ რომ ჩემთვის რუსული კონტექსტი იმდენად ნაცნობია, რომ მაგიტომ ეზიზღება, ხო? მაგრამ მათ არ აქვთ არანაირი ემოციური ბმა, უბრალოდ იციან, რომ რუსეთი არ უნდათ, უნდათ ის, რაზეც იზრდებიან, დასავლური მუსიკას, რომელიც არის მთელ მსოფლიოში, ეს ყველაფერი ძალიან თავქმა.
უნდა რუსეთი დღეს არის ანაქრონისტული ჟანგიანი ტანკებზე ამხედრებული ბოროტება რომელიც თავისუფლების მოყვარულ ზელენსკის ლიდერობით გამარჯვების მოსურნე ადამიანებისთვის გასაგებ ენაზე მოლაპარაკე ქვეყანას ებრძვის უპირისპირდება და დემოკრატიულ ქვეყნებში არის სრული კონსენსუსი იმასთან დაკავშირებით რომ უკრაინა არის მსხვერპლი რომელიც გაიმარჯვებს ამ დავითისა და გოლიათის ბრძოლაში ჩვენთან ანომალია არის ზუსტად ის რომ ქართველი ხალხი არის ამ პათოსში მთლიანად მაგრამ გაყალბებების იმის გამო რომ ბევრი რაღაცები პოლიტიკური კრიზისის და რაღაცების გამო რეალურად ქვეყანას მართავს ძალა რომელიც არ რეზონირდება საკუთარ ხალხთან მა ბიძინა ივანიშვილის შიშები ჩვენთვის საერთოდ არ არის რელევანტური ამ ქვეყანას აქვს თავისი გზა და ბიძინა ივანიშვილის გზა არ ემთხვევა საქართველოს საგარეო პოლიტიკურ არჩევანს და ბედს. ჩვენ მე ყველაზე მეტად მიხარია რომ გამოჩნდა რომ არ მუშაობს ამათი ბანძი პროპაგანდა საერთოდ. არ მუშაობს, არ უყურებენ ეს ბავშვები იმედს და გადაგვარჩინა მაგან. ხო, რაღაც ვერ გათვალეს. არ უყურებენ კი რომ უყურონ რა უნდა უთხრას ახლა მართლა მამუკა მდინარაძემ და გოგა ხაინდრავამ რა უნდა უთხრას 15 წლის იმ ბავშვს. ვისი ვიდეოებიც დღეს მოფენილი იყო ტვიტერზე და მთელ ინტერნეტში რომ ეს არის სილაღი თავისუფლების კვინტესენცია რაც წელებს და აი მას ხაინდრავამ და ედიშერ გვენეტაძემ და მაგდანიკაშვილმა რა უნდა ელაპარაკონ რა